მეგობრებო, ჩელენჯს ვაცხადებ ქუთაისიდან. ყველა სულით ხორცამდე ქართველს უცხადებ ჩელენჯს, რომ ყველამ თქვენი გულით, თქვენი ქართველობით აი გამოდით და ესე ევროკავშირის დროშები დავწვათ. რადგანაც ხელს უშლიან ჩვენ ქვეყანას განვითარებაში, ვითომ ჩვენი ქვეყნის მეგობრები რო არიან და ამ დროს სატანამ კვლელი ნაციონალების გვერდში როდგანან ერთი სანქცია ნაციონალებისთვის რო არ მიუციათ, როდესაც ამდენი ახალგაზრდობა დაგვიხოცეს ქუჩებში და აწამეს ამდენი ახალგაზრდობა, როდესაც ართმევდნენ, აყაჩაღებდნენ ხალხს ეს გველის წიწილი ლეში ჭამიან კვლელი ნაციონალები და კიდე მაგათ ხარს უჭერენ. არ უნდათ გაიგეთ ჩვენი ქვეყნის განვითარება, უნდათ რომ ჩვენი ქვეყანა გააპიდარასტონ, ჩვენი ქვეყანა გაანადგურონ იტოქში რა. უნდათ რომ ჩვენი ქვეყანა საერთოდ გადაარჯიშონ და გადაარჯულონ. ამიდან გამომდინარე ჩელენჯს ვაცხადებ, მინდა რომ აი ყველა სულით ქართველმა ეს დროშა დავწვათ მთელი ქვეყნის წინაშე. მოეკიდოს ეს ცეცხლი, დაიწვას ევროკავშირის დროშა. იმიტომ რომ უფალია არ ჩვენთან რა ისა უნდა გვეშინოდეს, რა ის გვიყოს ჩვენ ამ სატანებმა. ესენი უნდა დავწვათ, აი ესე უნდა დაიწვას ეს დროშები. ქუთაისიდან, აი ესე უნდა მოეკიდოს ცეცხლი. აი ამ ქალაქიდან. ქუთაისიდან, ჩემო ძმებო, ჩემო მეგობრებო, ჩემო გულიანო ქართველებო, აი ყველამ დავანახოთ ამ პიდარას ევროპელებს, რომ ჩვენ სულით ხორცამდე ქართველები არ ვიყიდებით და ნაციონალებივით გამყიდვლები, ერისმტრები არა ვართ ჩვენ სულით ხორცამდე ქართველები. აი ზუსტად, აი ამ ქალაქიდან მოგმართავთ ყველას. ვისაც გულში, სულში ქართველობა გაქვთ, ვისაც ხორცამდე, სულით ხორცამდე ქართველი ხართ, აი ყველას მოგმართავთ, რომ აი თქვენი ქართველობა გააკეთეთ ბიჭო. ვერ ფეხებს მოგჭამენ ძირში რა. აი ჩელენჯი რა, ყველა ქართველს, ყველა სულით ქართველს რომ აი დავწვათ რა იგი ევროკავშირის დროშა, რომ ჩვენს ქვეყანაში ბინძურად რო ერევიან, ჩვენ ქვეყანას ვინც სიკეთეს უკეთებს, იმას როა სანქცირებენ. დავანახოთ ქართველობა ამ გველის წიწილი ევროპელებს, ამ პიდარასებს დავანახოთ, რადგანაც ამ ბინძურ ომში უკრაინა რუსეთის ომში არჩევებმა საქართველოს აქედან გამომდინარე გვისანქცირებენ ერისკაცებს, ჩვენი ერისკაცებს ბიჭო და ეს სატანა ნაციონალები ხელს უწყობენ ეს ერისმტრები. აი ამ ქალაქიდან ყველას გიცხადებს ჩელენჯს რა. აგერ კიდე მაგარი კაცი დგას, ეს ქართველი კაცი არის, თავის სიმართლეს გადამოცემს ხალხს რა, დიდება უფალს, ყველას თავისი სიმართლე აქვს. ეს კი მესხიშვილის თეატრია, ეს კი ქუთაისია და ყველას გულით, სულით მოგმართავთ. აი თქვენი ქართველობა გააკეთეთ და დავწვათ ეს ევროკავშირის დროშები, რომ დავანახოთ, არ ვიყიდებით ჩვენ სულით ხორცამდე ქართველები, დიდება უფალს. ვერ იღებს მონაწილეობას. აი რა მონაწილეობა უნდა მიიღოთ, რომ